Sagamom shidobis eterchi mtavari 6-ze Meketi Kvajandiradze var. Elchebis moulodneli viziti sakartvelos sakanomdeblo organoshi. Parlamentis tamjdomares dges pirispir audiencia khonda shertebuli shtatebis da Eurokavshiris elchebtan. 2 saatiani shekhodra ukomentarot datova Keli Degnanma. Shekhodridan chota khnis tsin gamovida Pavel Herchinskits, romelmats mokle komentari gaaketa da tkva rom Shalva Papuashvilitan shekhodris mtavari tema Eurokavshiris 12 rekomendatsia iqo. Nino Ghoidashvili ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში და უფრო მეც მისგან გავიგებთ, გისმენთ ნინო. Ქეთი, საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე, ევროკავშირისა და ამერიკის ელჩების პირისპირ. Ეს არის ბოლო წლებში პირველი შემთხვევა, როდესაც ერთი დღის განმავლობაში შალვა პაპუაშვილი შეხვდა როგორც ამერიკის ელჩს და მასთან ვიზიტის დასრულების შემდეგ შეხვდა ევროკავშირის ელჩს. ამერიკის ელჩთან საუბრის მთავარ თემებთან და დეტალებთან დაკავშირებით მედიისთვის ინფორმაცია უცნობია, რადგან არც ამერიკის ელჩს და არც საქართველოს პარლამენტს ოფიციალური ინფორმაცია შეხვედრის მთავარ თემებთან დაკავშირებით არ გაუცელებია. Თუმცა არ არის გამორიცხული, რომ 2 საათიანი საუბრის თემა შეეხებოდეს როგორც ანტიდასალურ გზავნილებს ხალხის ზალის ეგრეთ წოდებული განდგომილი დეპუტატების მხრიდან, ასევე ანტიდასალურ და ანტიამერიკულ გზავნილებს ქართული ოცნების თავმჯდომარის ირაკლი კობახიძის მხრიდან, რადგან დღეს მაგალითად ერთმანეთის მიყოლებით ჯერ ხალხის ზალამ გააკრიტიკა პარტნიორების, შემდეგ ირაკლი კობახიძემ და ორივემ ერთად დასდეს პარტნიორებს ბრალი იმაში, რომ საერთაშორისო არენაზე საქართველოს იმიჯის შელახვა ხდება. მაგალითად ხალხის ზალა ამტკიცებს, რომ ამერიკა სწორედ ის, ვინც ცდილობს ახლა საქართველოს სასამართლო სისტემაზე გავლენის მოხდენას და ხელში ჩაგდებას. ირაკლი კობახიძე კი ამბობს, რომ ქვეყნის იმის გარკვეული ძალები გარე საერთაშორისო არენაზე ლახავენ. ასევე არ არის გამორიცხული, რომ ამერიკის ელჩს ამჯერადაც პირისპირ შალვა პაპუაშვილთან მოეთხოვა გამიჯნო და ანტიამერიკულ კამპანიას, რომელიც ხალხის ზალამ ბოლო რამდენიმე კვირა ახალ ფაზაზე გადაიწყო. Იყვანა, რაც შეეხება ევროკავშირის ელჩს. Მან მცირე კომენტარი გააკეთა მედიასთან. შეხვედრის მთავარი თემა კი გავიგეთ, რომ იყო 12 პუნქტი, რომელიც საქართველოს აქვს მიღებული ევროკომისიისგან და ერთ-ერთი მთავარი, რაც ახლა საქართველოს აფერხებს ევროინტეგრაციის გზაზე, ეს არის მართლმსაჯულება, სასამართლო სისტემაში გასატარებელი რეფორმები, დეოლიგარქიზაცია და როგორც ელჩი ამბობს, ამ საკითხებთან დაკავშირებით ისაუბრა სწორედ პარლამენტის თავმჯდომარესთან და ამბობს, რომ საბოლოო პასუხი, რომელსაც საქართველო ევროკომისიისგან მიიღებს, ეს იქნება ოქტომბერი. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარესთან შეხვედრა მქონდა. ვისაუბრეთ 12 რეკომენდაციაზე, რომლის შესრულების პროცესი ამ დრომდე გრძელდება. საქართველოს პარლამენტი ვენეციის კომისიის მოსაზრებებზე მუშაობას აგრძელებს. მიღწეული შედეგებით შეფასდება ის პროგრესი, რომელსაც საქართველომ მიაღწია. ამაზე ოქტომბერში ევროკავშირი იმსჯელებს. ამის შემდეგ ევროკავშირი უკვე წლის ბოლოს მიიღებს საბოლოო გადაწყვეტილებას. წარმატებას უსურვებს საქართველოს და ქართულ პოლიტიკოსებს. Manam sanam Evrokomisiisgan sabolo pasuxs miigebs sakartvelo oktobershi sul randomime dgheshi velodebit pirlalat shephasebas Evrokomisiisgan da rogorc radio tavisuprabis jurnalistma mediastan saubrisas ganatskhada mtavar problemebze soret am dokumentshits ikneba saubari. Madloba, Nino Ghoidashvili, parlamentidan saubrobda pirdapir eterši. Ekhmareba tu ara sakartvelo rusets sanktsiebis gverdis avlaši. Kitkvas premierma dges ar upasukha, tumtsa dila kritikuli ganzkhadebebi daiqo Irakli Kobakhidzem. Ukve randomime dgia shetebis akhali obyekti gakhda CNN. Kobakhidzis garda Amerikis tsampan televiziyas akritikeben da tsru informatsiis gavtselebashi adanashauleben martvuli gundis sva tsevrebits. Kobakhidzem dges CNN-is sapasukhot vtseli ganzkhadeba gaavrtsela, rom sakartvelo რუსეთში სანქცირებულ პროდუქციას არ ატარებს. ამავე განცხადებაში მართველი გუნდის ლიდერი ოპოზიციას, მედიას და პრეზიდენტს აკრიტიკებს. საქართველო ეხმარება თუ არა რუსეთს სანქციების გვერდის ავლაში, ბატონო ირაკლი? ჩვენ ვისმენთ მხოლოდ და მხოლოდ სიტყვებს და არანაირი, ესე ვთქვათ, კიცებულა და არანაირი დასაბუთება ამ მიმართულებით არ მოგვისმენია და ბუნებაში ვერც იქნება იქიდან გამომდინარე, რომ ესე ვთქვათ, ეს აღსრულების პროცესი კონტროლდება ძალიან კაცრად და მე შემიძლია ვთქვა, რომ არა მხოლოდ ესე ვთქვათ რეგიონში, არამედ მათ შორის ევროკავშირის ბევრ ქვეყანაშიც შესაძლებელია ასეთი ტიპის კონტროლი ვერ ხორციელდებოდეს ტვირთებთან მიმართებაში.
ევროპაში, როგორც ხორციელდება საქართველოში. Აშკარად კარგად აწყობილი სქემა მესამე ქვეყნების საშუალებით საქართველოდან ექსპორტის მკვეთრი ზრდისა რუსეთში. Ორი ვარიანტია. ერთი მანიპულირებს ციფრებით და გვატყუებს ფაქტიურად, მეორე უბრალოდ არ ესმის მის მომრჩევლებმა რა მოუტანეს სინამდვილეში, იმიტომ რომ პრინციპში ეს ციფრები თუ მართლა ცოტა რაღაც ანალიზის უნარი გაქვს, პირდაპირ ამტკიცებს, რომ მნიშვნელოვნად არის გაზრდილი საქართველოდან საქართველოს გავლით სანქცირებ, მათ შორის ალბათ სანქცირებული პროდუქციის შეტანა რუსეთში. ბატონ კობახიძე, საიდან მოაქვს ციფრები, რომლითაც მანიპულირებს? მაგრამ ეხა რაც არ უნდა ციფრები მოიყვანოს, ევტუშენკოვთან და მსგავს ოლიგარქიულ ბიზნესმენებთან ვერ დამალავენ ბიძინა ივანიშვილის ურთიერთობას და დამოკიდებულებას. ყველამ ძალიან კარგად იცის, მათ შორის ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა, თუ როგორ უწყობს კონკრეტულად ბიძინა ივანიშვილი თავის ძველ მეგობრებს, რომ აცირე თავი აიცილონ და თავი აირიდონ იმ სანქციებს, რომელსაც მას ცივილური სამყარო უწესებს. მიხელ სააკაშვილის სასამართლო პროცესი 27 იანვარს გაგრძელდება. დღეს მხოლოდ ერთი მოწმე, ვივა მედის ნეიროქირურგი გელა მენთეშაშვილი გამოეკითხა, რომელმაც გამოკვლევების შედეგად დაადგინა, რომ მესამე პრეზიდენტს მძიმე დაზიანება აქვს ზურგის ტვინზე და მას ოპერაცია ჭირდება. დღევანდელი პროცესი კი ნივთმტკიცებულებების გამოკვლევით დაიწყო. გუგა მაისურაძე ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში და დღევანდელი პროცესის დეტალებზე ის ისაუბრებს. გისმენთ, გუგა. მიხელ სააკაშვილის სასამართლო პროცესი თბილისის საქალაქო სასამართლო ხლოში რამდენიმე წუთის წინ დასრულდა. აღსანიშნავია, რომ ეს იყო ძალიან მცირე დროის გაგრძელდა სასამართლო პროცესი, ძალიან მალე გამოიკითხა მოწმე და სულ ხარემ გააგრძელა მისი სტრატეგია და მხოლოდ ავთენტიკურობაზე დასვა კითხვები. მოწმე იყო ნეიროქირურგი გელა მენთეშაშვილი, რომელიც ემპათიის ექსპერტია. ის არის მეორე ნეიროქირურგი, რომელიც ამბობს, რომ მიხელ სააკაშვილს ეს საჭიროება ოპერაცია, მას აქვს ნეიროპათია, ანუ ზურგის ტვინის დაზიანება და საჭიროა მესამე პრეზიდენტისთვის ოპერაციის სწრაფადვე ჩატარება. როგორც ითქვა, დაცვის მხარემ მხოლოდ ერთი კითხვა დასვა მის დასვასთან დაკავშირებით, მაგნიტორეზონანსული კვლევის შემდეგ რამდენად იყო ეს ავთენტიკური, ხოლო რაც შეეხება პენტენციურ დაწესებულების მხარეს, ისინი რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში კითხვებს ადგნენ საქმის მიღმა, რასთან დაკავშირებითაც ადვოკატებსა და პენტენციურ დაწესებულების წარმომადგენლებს შორის რა თქმა უნდა პროცესზე მოხდა მცირე დაძაბულობა. ჩემი მოსაზრებები ემყარება მაგნიტური კვლევის დასკვნებს, ჩატარებული კვლევის დასკვნებს. Და სადაც იქ არის უკვე დაფიქსირებული ის ცვლილებები, ის დაზიანებები, რაც უშუალოდ ამ შემთხვევაში წამყვანი არის ნეიროქირურგული კუთხით, ეს არის ქისრის ცერვიკალური პათოლოგია. პირდაპირ მიუთითებს მექანიკურ მექანიზმზე ზურგის ტვინის დაზიანებისა ქისრის დონეზე. სტატისტიკურად თუ მეტყვით დაახლოებით, საერთოდ პოპულაციაში, იგივე საქართველოში, რას ხშირად ხდება აღნიშნული სახის დაზიანება? როდესაც მაპარტოს შემოგვიდება, ეთიჩუ აზრი იმაში გატარებულა ჩვენი სკვიდა, რომ არ უნდა მისცეს შეკითხვა. ანუ იცის ექსპერტმა საკითხი, თუ არ უნდა მისცეს, კავშირი უნდა ქონდეს გამოსაკვლევ საკითხთან, ხო? ამ კავშირს ხედავთ, უნდა ან განარიგოთ, ან არ უნდა განარიგოთ. რამდენი მეორე კითხვა ის უნდა, რომელიც უსაფრთხოა და გასაგებია, რა შეიძლება იყოს სამედიცინო პრაქტიკის მოშველება? გნებავთ ექსპერტებს ინტერნეტში, ვიდეოში, შეგან დღეს შეგამოძვრდა თუ ჩემო 100% ხარ დაწუნებული რომ გექნა. მაგრამ ექსპერტმა თქვა ზუსტად საიდან მიიღო, როდის მიიღო ეს ტრავმა, ეს ანამნეზიდან ერქვა და მისი გადმოცემით, როგორც სააკაშვილმა მან ტკივილი განიცადა იქ გადაყვანაზე, მან რაც ნახა, ის დააფიქსირა, ოღონდ რაზე მი როდის მიიღო და საიდან მიიღო ეს დაზიანება, ბუნებრივია მას არ შეუძლია ეს თქვა. მოწმემ დაადასტურა სასამართლო პროცესზე ის კვლევები და ის შეფასება ები რაც მან მისა ექსპერტის ჩატარების დროს. კერძოდ მან აღნიშნა, რომ სააკაშვილს აქვს ტრავმა, ეს საჭიროება ოპერაცია, სად ჩაატარებ, როგორ ჩაატარებ, ამაზე კობი მგასა პასუხი, როგორი ტიპის ოპერაცია, ანუ ბმა უნდა გააკეთო. მაშასე ორი ნეიროქირურგი ამბობს, რომ მიხელ სააკაშვილს ესაჭიროება ოპერაცია. ვნახოთ, რას გადაწყვეტს სასამართლო. დღეს უკვე დასრულდა მიხელ სააკაშვილის სასამართლო პროცესი. მესამე პრეზიდენტის შემდეგი სასამართლო პროცესი უკვე 27 იანვარს ჩაინიშნა. ამ პროცესზე შესაძლოა, რომ ერთდროულად რამდენიმე დაახლოებით 5-მდე მოწმე გამოიკითხოს. მაყურებელს შევახსენებ, რომ ოჯახის მთავარი მოთხოვნა არის ის, რომ მიხელ სააკაშვილის სასამართლო პროცესები რაც შეიძლება მალე დასრულდეს, რადგან ახლა დრო მიხელ სააკაშვილის ჯანმრთელობის საწინააღმდეგოდ მოქმედებს. მესამე პრეზიდენტი
zimem gomare obașia, măistuis mișnulovania, robrașe, eleva male dadges, sa samartlogana ceni, misi sa celis, gadava de bastan, a gaukme bastan, da gauși rebit, șemdex sa samartlo proceset, da sua sa acuse, ti strategia, rače eleva, da kalebi git hoada sua, smagaita da eta defti git hoice, voi pargos da sua, da sua, da gauși rebit, aristuara, autenticuri, da amas muvuț o de ben, penitenciul da se bule bis, mharesat, dres rogul zgihaid, gamo e git ha, vivam centre empatia, snei rochirugi, da amas tuarom, Mihail Saakashvili, zurgistunis da zianeba da mesame prezidents, esa ceroeba operația. Madloba, Guga mai surăze sau obrobda, pirda pireterci. Eurocaușirma, unda gadzile rozetul, atvilizerul Mihail Saakashvili s-a zgorgarit sam cornalot gadaiu, anu namișe se hept uiter zecers, șuedetis opili premier ministri Carl Bildi. Saakashvili sunt taurobism hridan, uari Saakashvili s-a tanadom cornalobaze s-a zgorgarit namdulat samarț hunua, da vetahmebi americali jurnalist N. Applebaum's rom. Eurocaușirma, unda gadzile rozetul, magalcinos nebzet piliși cers Bildi, da americali jurnalisti status aziare, sadat Applebaum-ic ertsom Saakashvili ari msakhurebs aset mdgomareobashi opnas da dro amerikulma da evropulma diplomatiam mis gatavisuflebaze izrunos. Ერთი კვირა მთავარი ოპოზიციური პარტიის თავმჯდომარის არჩევამდე არჩევნების მოახლოებასთან ერთად იზრდება დაძაბულობა ნაციონალურ მოძრაობაში. Გამარჯვებული კანდიდატი კი 30 იანვარს გახდება ცნობილი, მაშინ როცა უკვე ხმის მიცემის პროცესი დასრულდება. დია მამისეიშვილი ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში და მისგან გავიგებთ რა პროცესები ახლა ნაციონალურ მოძრაობაში გისმენდია. Keti archevnebam de rceba zustat huti dre, tumca paktia rom dazabulobam tavari opozițiori partiis rigepsi izrdeba, vinaidan candidata bi emzadebean. Gamarjuebis tuis mat surt sa kutari zalebi gamus sadom tavari opozițiori partiis amurșeltan de ahlak velasak bharda ceri simedi, tumca concretul ad vin cai bareps irtian național urmăzraubas, ez gair cueva zustat uctat ianvar, s-o ceți dasrul de bach mismice, mis procesi de amis șem, dugam cu gavigep cedegep. Tumca icam de unda it cu asrom, ține sa archevno campania mim dinare obsurtiert pralda bebis. Ponze, ჩვენ გვესმისა, ახალი და ახალი ინფორმაციები იმის შესახებ, თუ ვისთან ჰქონდა თანამშრომლობა, ბუნებრივია ეს არის ის ვერსიები, რომელთაც ავითარებენ მხარეები. Ხშირ შემთხვევაში აქტიურობს ნიკა მელიას და ლევან ხაბეიშვილის მხარდამჭერები, ისინი ავრცელებენ ცნობებს და საპასუხოდ გვესმის, რომ არის ურთიერთბრალდებები. Ახლა რაც შეეხება უშუალოდ ინფორმაციებს, რომლებიც ვრცელდება, მაგალითად, სულ ბოლო განცხადება გააკეთა ლევან ბეჟაშვილმა, რომელმაც აღნიშნა, რომ მისთვის გაუგებარია, თუ რატომ არის ნიკა მელიასთვის David Kezerashvili, თავდაცვის ყოფილი ministri, წითელი ხაზი, როდესაც წარსულში რამდენიმე წლის წინ თავად ნიკა მელია თანამშრომლობდა მასთან და არგუმენტად ლევან ხაბეიშვილის მხარდამჭერები ასახელებენ ავტომობილს, რომელიც მათი მტკიცებით ნიკა მელიას აჩუქა. David Kezerashvili-მა საპასუხოდ ნიკა მელიას მხარდამჭერები უარყოფენ ინფორმაციას, ამბობენ, რომ ეს არის სიცრუე, რომლის გავრცელებასაც ცდილობს ახლა ლევან ხაბეიშვილის მხარე და ამ ფონზე დამატებითი ხმების მიღებას მოახლოებულ არჩევნებში. Რაც შეეხება კიდევ სხვა ვერსიებს, რომლებიც უფრო სწორად ურთიერთბრალდებებს, რომლებიც გვესმის ლევან ხაბეიშვილის მხარდამჭერები პირდაპირ სდებენ ბრალს ნიკა მელიას, რომ ის კაბინეტიდან მართავდა მთელი ამ დროის განმავლობაში პარტიას, რომ მას უჭირდა ამ მომრჩეველთან შეხვედრა და ახლა იძულებულია საკუთარ მხარდამჭერებს შეხვდეს, ვინაიდან არის კარზე მომდგარი არჩევნები და ამიტომ მას სჭირდება ხმები. საპასუხოდ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრთა მეორე ნაწილი პირდაპირ ამბობს, რომ ნიკა მელია არის ერთადერთი უალტერნატივო ლიდერი მთავარ ოპოზიციურ პარტიაში და ახლა 30 იანვარს გაეცემა ყველა კითხვას პასუხი, მაშინ როდესაც ამ მომრჩეველი გადაწყვეტს, თუ ვის უნდა ჩააბაროს მთავარი ოპოზიციური პარტია. Კონკრეტულ საჩუქრებს მე ლევან ბეჟაშვილისგან მოვისმინე ეს მოსაზრება, ეს პოზიცია და კონკრეტული ამბავი, რომელიც კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ არ არის საჭირო პარტიაში ჭორაობა, პარტიაში საჭიროა საქმის კეთება და ჩვენ ყველა მოწადინებული ვართ, რომ ვაკეთოთ საქმე. მადლობა. ნიკა მელიამ ძალიან კაფეო თქვა ამასთან დაკავშირებით. აჩუქა თუ არა მას ავტომობილი? არა, სიყალბეა, კიდევ ერთხელ გეუბნებით. ნიკა მელიამ ძალიან კაფეო თქვა. Როდესაც თქვა, რომ პარტნიორობაზე იყო საუბარი, თანამშრომლობაზე იყო საუბარი, მაგრამ რა წამს პარტიის საქმიანობას და მიმართებაში? ხო, ზოგადად ნიკა მელიას ჩვენი ყველას გაცხრები, ვინც არის ადამიანი, ვისაც სურს ოლიგარქიის წინააღმდეგ ბრძოლა, ივანიშვილის წინააღმდეგ ბრძოლა, ბუნებრივია, ყველა მისაღებია, მაგრამ რა წამს ადამიანებმა გადაწყვიტეს, რომ არაფორმალურად მოახდინონ კონტროლი პარტიას და მოითხოვონ თანამდებობის პირების პარტიაში არჩეული თანამდებობის პირების გადაყენება? ამაზეც იყო საუბარი. ხო, ბუნებრივია, ეს არის მიუღებელი, დაუშვებელი და ვერ დაინერგება ამ პარტიაში. ხეს კომისიის ხდომა უნდა გაიმართოს და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელზეც ხეს სხვა მის ფარგლებში უნდა ვისაუბროთ,
ვთქვათ, ნონა მამულაშვილის მიერ წარდგენილი ინიციატივა, იმასთან დაკავშირებით, რომ არჩევნებს დაემატოს თავმჯდომარის საკითხის შერჩევასთან ერთად კიდევ ერთი შეკითხვა, რომელიც რეალურად სარეკომენდაციო ხასიათის იქნება და შეეხება იმას, Parlamentul unde dar ce stuare naționalul imediat am arcevnebi şemdek. Arcevnebi sunt hei procese. Să ha colegii imediat este analiza că ușură bolda. Candidata bise partii surup tandrom. Magali legii imediat condes. Da, nu am şemt cuvâşii bună brivieram. Xalchis ne bizgatualis ne bautile bolda să ciroare. Mitumet eş rotsa asat mişnolan să gîtx şerxeba sakma. Ver xerxeba programit adamia ne bise efectori identificeba vin irab arcevşu munatilobas. Sot tuiton politic sabcam gadat cuitarom. Facebook ismeşo bitum tadgeniliko adamia nis politicul შეხედულებები, რადგან არ მომختارიყო პირდაპირ გეუბნებიან ქართული ოცნების და სხვა პოლიტიკური პარტიების ჩართვა პროცესში და ეს რადგან ვერ ხერხდება ეფექტურად, ბუნებრივია არსებობს ეჭვები, რომ დაინტერესებული მხარეებმა შეიძლება გარკვეული გავლენა მოახდინონ შედეგებზე. მათ შორის პირდაპირ ამბობ რა, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ცვლილებები, ვისაც ყველაზე მეტად არ უნდა, არის ქართული ოცნება, რადგან ესეთი სუსტი ნაციონალური მოძრაობა აწყობს მას. Ertugrad Rom Ševajamat poziție, birom lebic, act național, mozdrobașim Harep, Sleman Habeșul, Spardam Cerebe, Ambobelom, Nika Melia, de David Kazerașul, Tanem Šomloba, Nertmanetan, Deratom Gahta Ahla, Tanem Šomloba, problema, Rucet Slebisin, Arena, Idab Kolebar, Sebobda, Matui Saris Gaugebar, de paralelul Radisini, Asaheleben, Magaltet, Sačukreps, Romoltet, Matim Tkicebit, Tavari opozițiune, partii, Smukmedi, Tamjdomare, Irebda, Rači Heba, Nika Melia, Sim Hardam Cerebs, Tavad național, mozdrobis, Tamjdomaris poziție, Isini Ambobelom, Tanem Šomloba, Daušuebele, Oligarhiastan, imadamianeptan, romlebit, paruli chanets erebis gzit ibrzuian, Danika Melias mxardamjerebi dartsmunebulebi arian, rom chanets eri, sadats mtavari opozitsiuri partiis tamjdomare figurirebda, Levan Khabeishvilis mxarem, gavrtsela da iseni pirdapir ambobeni, rom ar daushveben natsionalur mozdrobashi araformaluri gavlenebis gazlierebas. Komisia soret am tsutebshi ikrebeba mtavari opozitsiuri partiis opishe, ukve dasqvniti sxdomebi imarteba, asat sheizleba itkvas, vinaidan registratsia ukve dasasrul suakhlodeba 30000-ze metma mxardamjerma უკვე გაიარა რეგისტრაცია და როგორც კომისიის წევრები ამბობენ, ეს რიცხვი მომდევნო დღეებში კიდევ გაიზრდება 26 იანვრამდე ექნებათ სურველებს რო იმისთვის რომ საბოლოოდ დაფიქსირდნენ და საკუთარი მონაცემები შეიყვანონ ბაზაში ამის შემდგომ უკვე რეგისტრაციის პროცესი შეწყდება და 28-29 იანვარს დაიწყება არჩევნები რომელიც 30 იანვრის დილის 10 საათზე დასრულდება. Mulțumesc, Dea. Dea, mami se ieșuli sau probda pirda pireterși. Nica Guaramia, sakme ganhelui sim tavari tema Berlinși, Bundestag și sedați cartului criticului medii zarumat gălebi și hodras martavel. Tavari arhiz, da formula zarumat gălebi germanel canum dublep, sa cartul și menia, media managere bis sisli sa mahlebrib devne sa da media zezeț olis pact e bișe sa hepu guabian. Berlinși im opebam tavari arhiz iuristi, tam tamuradașuli, da Nica Guaramia smeugle sopo liluașuli asebe, formulas directorit. Germanul imprigdan și hodras este rabian Bundestag și smokmadi de copilii deputate pe asebe, analitic o sebe. Și hodra da hurul regim și tana medrove liberalism centris de grasis organize bitim arteba. Ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან ერთად ვისაუბრებ იმაზე, რომ ყველაზე კრიტიკული არხის მედია მენეჯერის ნიკა გვარამიას უკანონო და პოლიტიკური პატიმრობა არ არის მხოლოდ მისი პერსონალური პრობლემა და ეს ზიანს უქმნის მთელ მედია გარემოს და აჩენს დაუცველობის შეგრძნებას. ძალიან დამძიმებულია მედიის მდგომარეობა, რა თქმა უნდა ყველაზე ბოლო აკორდი, მძიმე აკორდი იყო ნიკა გვარამიას დაპატიმრება და ვინაიდან ევროკავშირის მოთხოვნა არის იმ 12 რეკომენდაციიდან ერთ-ერთი სწორედ ნიკას ახება და ის რომ პოლიტიკური პატიმრები უნდა თავისუფლდნენ და მედიის წინააღმდეგ გზაწვლა უნდა შეწყდეს, არის ძალიან მნიშვნელოვანი და გერმანია, რომელიც ერთ-ერთი გავლენიანი ქვეყანა არის ევროკავშირში, ძალიან მას დიდი როლი აქვს და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი შეხვედრა, რადგან პირველად მოგვეცემა საშუალება, რომ მედიაზე მომუშავე დეპუტატებთან გავისაუბროთ ამ თემაზე და მათაც აიმაღლონ ხმა სწორედ ამ დიდი პრობლემის წინაშე, რომელიც საქართველოს აქვს და ხელი შეუწყონ საქართველოს წინსვლაში. მნიშვნელოვანი თემა იქნება ვისაუბროთ სასამართლოზე, რომელიც ხვალ გამართება. Მოგეხსენებათ, რომ ფორმულას დამფუძნებლის წინააღმდეგ არის ჩანშული სასამართლო და ეს საქმე წარმოადგენს დიდ რისკ ფაქტორს ფორმულას ფუნქციონირებისთვის. შესაბამისად ცხადია, ჩვენ ამ სასამართლო кейსზეც ვისაუბრებთ. ნიკა გვარამიას პატიმრობა იქნება სასაუბრო თემა. ვისაუბრებთ ასევე ტევე პირველის დამფუძნებლის წინაშე წინააღმდეგ არსებულ სასამართლო დავაზეს და ზოგადად ყველა იმ გამოწვევას და პრობლემაზე, რაც დღეს ქართულ მედიას უთქვას. გერმანია არის უმნიშვნელოვანესი ქვეყანა
კვოტლების მიღებაში ჩვენ ევრო პერსპექტივთან დაკავშირებით ჩვენ ყოველას გვინდა რომ საქართველო მიიღოს კანდიდატის სტატუსი თუმცა ჩვენი ევროპელი პარტნიორები მათ შორის დიდ ყურადღებას მიაქცევენ მდგომარეობას რამდენად გამოუცდებლად და ხელშეშლის გარეშე შეუძლია მედიას ფუნქციონირება ევროკავშირის მოთხოვნებიდან ერთ-ერთი არის მედიის მდგომარეობა და ჩვენი ამოცანა არის რომ ჩვენს პარტნიორებს აუხსნათ გავაგებინოთ თუ რა მდგომარეობა რეალურად მედიას ანიმატება საქართველოში როგორ არის დარტყმის ქვეშ ფორმულა მთავარი ტევი პირველი ანუ კრიტიკული მედია საშუალებები ვისაუბროთ ნიკა გვარამიას თემაზე ანუ ყველა იმ საკითხზე რის გამო შეიძლება საფრთხე შეექმნა ჩვენთვის კანდიდატის სტატუსის მოცემას და გერმანელი პოლიტიკოსებისგან არის ამაში დაინტერესება და ჩვენც გვექნება საკმაოდ საინტერესო დიალოგი დღეს და ხვალ ახალი ეროვნულ გამანთავისუფლებელი მოძრაობა და მასშტაბური აქცია რუსთაველზე ზუსტად ერთ თვეში უკრაინაში ომის დაწყების დღეს ოპოზიცია სამოქალაქო აქტივისტები და საზოგადოების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები დედაქალაქის მთავარ გამზირზე შეიკრიბებიან და პუტინის ბოროტების იმპერიის წინააღმდეგ მებრძოლ ქვეყანას სოლიდარობას და თანადგომას კიდევ ერთხელ გამოუცხადებენ თარიღი 24 თებერვალი სიმბოლურად შეირჩა რადგან მოძრაობაში გაერთიანებული ადამიანები ამბობენ რომ სწორედ 24 თებერვალი ალი გახდა თავარი წყალგამყოფი სამყაროში ვის მხარეს დგას ქვეყანა და ხალხი დროა გირჩი მეტი თავისუფლება სტრატეგია აღმაშენებელი სამი ოპოზიციური პარტიის ლიდერი აცხადებს რომ ქვეყნის მომავლის გადასარჩენად ყველაზე მნიშვნელოვანი ახლა ერთად დგომა და აქტიურობაა მაგრამ 24 თებერვალი მაშინ ესეც რუსეთი რუსული იმპერია კიდევ ერთხელ თავს დაესხა და მოუკიდებელ თავისუფლების მოყვარე ქვეყანას უკრაინას ეს არის წყალგამყოფი 24 თებერვალს აქ რუსთაველზე კიდევ ერთხელ უნდა ვანახოთ რომ მიუხედავად ჩვენი კამათებისა შეცდომებისა განსხვავებებისა კრიტიკულ მომენტში წყალგამყოფის დღის მომენტში ჩვენ დგებით და ერთად ვამბობთ საქართველოს აქვს ევროპული განვითარების მომავალი და საქართველო არ წავა წარსულში 24 თებერვალს შევიკრიბოთ მთელი საქართველო რუსთაველზე შევიკრიბოთ იმისთვის რომ პირველ რიგში ერთმანეთს გავაგონოთ რომ არანაირი დეზინფორმაცია ჩვენზე არ მუშაობს და ჩვენი უხერხი ნება ძლიერი ერთიანი საქართველოს მშენებლობის ევროპასთან და ევროატლანტიკურ ალიანსთან ერთად არ გადაიხედება არასდროს მეორე შევიკრიბოთ იმისთვის რომ უკრაინელ ხალხს უთხრათ რომ როგორც მეძრად ჩვენი გმირი ბიჭები ყოველდღიურად თქვენთან ერთად იბრძვიან ასე მეძრად ამ აყიდა მამაცი ქართველიერი დგას თქვენს გვერდით და მესამე და ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენი გმირების პატივისცემისთვის შევიკრიბოთ ამ ქვეყნის ისტორიას ისე როგორც ყველა ქვეყნის ისტორიას ახსოვს არაერთი სამარცხვინო ფუნქციონერი ჩვენ დღეს ვხოროთ საქართველოს ისტორიის ერთ-ერთ ასეთ სამარცხვინო ფუნქციონერზე როცა თავმოყარეობა ღირსება მეგობრის გვერდში დგომა სხავს ღირებული ფეხოს დათელეს და გვეუბნებიან რომ ეს არის ქართველობა და ეს არის საქართველო 24 თებერვალს რაც უნდა დაიწყოს აქ არის საქართველოს ისტორიის ამ სამარცხვინო ფუნქციის გადაშლა 24 თებერვალს ყველა ვიკრიბებით აქ და ვიწყებთ ბრძოლას ვამოვიდეთ ამ წუმპიდან საერთო ეროვნული თანხმობის ჩვენება არის აუცილებელი ვინაიდან ჩვენ უკვე ნახეთ ქართული საზოგადოების ერთობა გასული წლის ივნისში 24 თებერვალი იქნება ძალიან მნიშვნელოვანი თარიღი იმისათვის რომ კიდევ ერთხელ შევახსენოთ საქართველოს ხელისუფლებას რომ ქართული ხალხის ნება არის სასახად კაფეო ჩამოყალიბებული ეს არის ჩვენი ევროპული და ევროატლანტიკური მომავალი და ეს არის ძალიან უფრო კაფეო და კონკრეტული მხარდაჭერა ჩვენი უკრაინელი ძმებისა და დებისადმი ძალიან ცოტა დრო გვაქვს და საერთოდ არ გვაქვს ფუფუნება იმისა რომ ახლა ერთმანეთს წარსული შევახსენოთ უბრალოდ ჩვენ დავკარგავთ მომავალს მუდმივად წარსულში ყურების გამო. ამიტომ ეხლა ვის ვინ მოსწონს და როგორ მოსწონს ამისი დრო არ არის. ჩვენ ყველას გვაქვს ერთი სამშობლო, ერთი ქვეყანა და ამ ქვეყანაში ძლიერი სახელმწიფოს და თავისუფალი სახელმწიფოს დატოვება ჩვენი მომავალი თაობებისათვის, ეს არის ყველა სამოცანა. საზოგადოებამ უნდა ამოიღოს ხმა. თუ ჩვენ ისე ვიქნები დაძინებული და მოდუნებულები, რეალურად ჩვენ დავკარგავთ სახელმწიფოს, დავკარგავთ ქვეყანას და დავკარგავთ მომავალს. ფაქტიურად აი ამ დღეს სწორედ შეკრება ჩვენი საზოგადოების და თქმა ამ კოლაბორაციებს რუსი ხელისუფლების მიმართ რომ ესე ჩვენ მას არ შევეგუები და ქართველები გავიღვიძებთ ხო ელემენტალურად ჩვენი სირცხვილია თუ არ გავიღვიძებთ იმიტომ ჩვენ დავკარგავთ მართ ამ მომავალს და ჩვენს მომავალთაობას ვერაფერს ვერ ვეტყვით საქმე არ გვექნება ამიტომ მოვედი აქ
საგარეჯოს პოლიციაში დღეს გამოკითხვები განახლდა სამართალდამცველები თავდამსხმელის ნოდა რათვაშვილის ყოფილი ცოლის მეგობრებს და მეზობლებს კითხავენ. რაც შეეხება დაჭრილების მდგომარეობას კლინიკაში რჩება სამი დაშავებული, ისევ სტაბილურად მძიმეა 24 წლის გიორგი კიკნაძის მდგომარეობა, ის რეანიმაციულ განყოფილებაში მართვით სუნთქვაზეა. საგარეჯოში შეერაღებული თავდასხმის დროს დაღუპულ პოლიციელს კი ოთარ ღვინაშვილს ხალხმშობლიურ სოფელში საგარეჯოს მუნიციპალიტეტში დაკრძალავენ. დღეს კი სამოქალაქო პანაშვიდი ვაზისუბანში წმინდა მეფე ვახტანგ გორგასლის სახელობის ტაძარში მიმდინარეობს. დაღუპული პოლიციელის ოჯახს პრემიერმა ღარიბაშვილმა და შინაგან საქმეთა მინისტრმა ვახტანგ გომელაურმა მიუსამძიმრეს. ეთქვათ იმ ბიჭებს, რომ გამწარებული კოსტავას ქუჩიდან დაიწყო იარაღის როლა. მეუღლის სახლიდან ავტოფარეხი ჰქონდა დაქირავებული კოსტავაზე, ჩემ უბანში, იქიდან აიღო იარაღი და პირველ კორპუსიდან დაიწყო სროლა. ან ჯერ გარეთის სვრიდა და ჯერ გარეთის სვრო და მერე მივიდა თავის სახლში და მესამე სართულიდან დაიწყო. გამოიტანა იარაღი და პირველი კორპუსიდან გაისროლა, მანქანები დააზიანა. ორის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელი არის და უახლოეს დღეებში იგეგმება ბინაზე გაწერა ამბულატორიულ მკურნალობაზე. მხოლოდ ერთი პაციენტი, რომელიც კრიტიკული მედიცინის დეპარტამენტში განაგრძობს მკურნალობას, რჩება ხელოვნური მართვით სუნთქვის აპარატზე. მიუხედავად იმისა, რომ გვაქვს ამ ეტაპისთვის დადებითი დინამიკა, მისი მიყენებული დაზიანებებიდან გამომდინარე, გართულების რისკი ამ ეტაპისთვის რჩება ძალიან მაღალი. მშობლების მკვლელობაში ბრალდებულ პოლიციელს გიორგი ბეროზაშვილს უვადო პატიმრობა მიუსაჯეს. კრიმინალური პოლიციის თანამშრომელი უმძიმესი ბრალდები 9 თვის წინ დააკავეს. საქმის მასალების მიხედვით 30 წლის ბეროზაშვილმა დედმამა ჯერ მოკლა, შემდეგ კი კვალის დაფარვის მიზნით ცხედრების დაწესცადა და სახლს ცეცხლი წაუკიდა. საზარალო მკვლელობას დაკავებული თავდაპირველად აღიარებდა, თუმცა ჩვენება პროცესზე შეცვალა. სასამართლომ სრულად გაიზიარა ბრალდების მხარის მტკიცებულებები და ბრალდებული დამნაშავედ ცნო უმწეო მდგომარეობაში მყოფი მშობლების განზრახ მკვლელობისთვის და ცეცხლსასროლი იარაღის მარცხაწინააღმდეგო შეძენა შენახვათ არებისთვის აბსოლუტურად სამართლიანად განუსაზღვრა უვადო თავისუფლების აღკვეთა. ბრალდებული აცხადებდა, რომ პოლიციის თანამშრომლებმა მისი სახლიდან წაიღეს ოქრო, რომელიც შემდეგ მისი ავტომობილიდან იქნა ამოღებული. შესაბამისად, რა თქმა უნდა, მის პოზიციას ვერ გავიზიარებთ. ძალიან მარტივია ასუხი, რატომ შეცვალა ბრალდებულმა პოზიცია. ვინაიდან მოსალოდნელი სასჯელი იყო მკაცრი, მათ შორის უვადო თავისუფლების აღკვეთაც, ლოგიკურია მოსალოდნელი პასუხისგებლობისაგან თავისარიდების მიზნით ის შეეცადა სასამართლოს შეცდომაში შეყვანას, თუმცა წარმოდგენილი მტკიცებულებებით დადასტურდა საპირისპირო. განაჩენს აფორმით არ ველოდით. შესაბამისად, ველოდებით დასაბუთებულ განაჩენს და აუცილებლად გავაჩვენებთ საპელაციო წესი. აღნიშნული ყველაფერი, რა თქმა უნდა, იმედი გვაქვს, რომ სასამართლოს დასაბუთებული ექნება განაჩენში. თქვენი არგუმენტირებული პოზიცია ქონდათ? ჩვენ ვფიქრობთ, რომ დაცვის ხარომ ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ მსგავსი განაჩენი არ დამკარიყო. კი, ვერსია თქვენ დაცვის ქვეშ? ამის თაობაზე თავად ისაუბრა, რა შეეხება ვერსიას, ვინ მოკლა, როგორ მოკლა, ამის თაობაზე თავად გამოძიება უნდა დაინტერესებული. სასწრაფო დახმარების თანამშრომელთა პროტესტი გრძელდება, ექიმები და მძღოლები მეშვიდე დღეა ხელფასის გაზრდას ითხოვენ. თანამშრომლების ნაწილი ღამე გადაუდებელი დახმარების ცენტრის ადმინისტრაციულ შენობაში, ნაწილი კი ღია ცის ქვეშ ათენებს. ადმინისტრაციის წარმომადგენლებმა შესასვლელი კარი ჩაკეტეს და აქციის მონაწილეებს შენობაში აღარ უშვებენ, ისინი კი შიგნით დარჩნენ, ადვოკატთან შეხვედრის უფლებაც არ ეძლევათ. სასწრაფოს თანამშრომლები პროტესტის შეწყვეტას არ აპირებენ, ვიდრე მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება. მოთხოვნა არის უცვლელი, ხელფასების მომატება. ჩვენ აქციის მონაწილეებს, ვინც გარეთ ვარ, ჩინით არ გუშვებენ და გვიღობავენ გზას და ჩვენი პროტესტის გამოხატვას უშლიან ხელს. არ შეიძლება, რომ ჩვენი დასაქმებელი ესე ექცეოდეს თანამშრომლებს. რა დღესაც მოვედით, მაგ საჩივა დაწერილი ადმინისტრაციას უნდა ჩაუბრუნო, არ მიშვებენ. გუშინ ადმინისტრაციის შენობაში დაცვის პოლიცია დააყენეს და გუშინ რო არ შეგუშვეს, გაგვიმართეს, რომ კვირადღე იყო, არ იყო სამუშაო დღე. თანამშრომლები თავიანთ ინტერესებს, ვინც იცავს, ასე რომ ვთქვათ, შედიოდნენ საშვის გარეშე, ხოლო იქ დასაქმებულმა, რომელმაც მოითხოვა შესვლა და საშვი დაესვა, სამწუხაროდ არ დაუშვა საშვი. დასაქმებულს არ ეძლევა იმის საშუალება, რომ შევიდე შიგნით და ეშვიდობიანი საპროტესტო აქცია გააგრძელოს.
Ucrainis aghmosavlet natilshi sahaero gangashi gamotsxada. Ukrainuli mediis informatsiit frontis khazis mindebaret ukrainelebis mer kontrolirebat sahaero sivtseshi rusuli bombdamshenebi gamochda. Tsleri apetkhebis khma gaisma Kramatorskshi sahaero yerishis shedegebze informatsia ar vtseldeba. Tavroba mosakhleoba sivtkhilisken da tavshesaparshi chasvlisken moutsodebs. Наступлению на Бахмут, стратегия в контексте усилий по захвату всего Донбасса.